Gamarjobat, țin lecția 10, ჩვენ ვისაუბრეთ apoptozis regulirების პროცესში მონაწილე ერთ-ერთ დიდ ოჯახზე, ეს იყო BCL2 ოჯახის წევრები და აღნიშნეთ, რომ apoptozis regulirებაში ასევე დიდი წვლილი მიუძღვით მეორე დიდი ოჯახის წევრებს, ესენი არიან apoptozis მაინჰიბირებელი ცილების ოჯახი. Ახლა თავისთავად იცით აპოპტოზის ინჰიბირება, აი რატო არის საინტერესო და რატო ექცევა ყურადღების ცენტრში, მკვლევართა ყურადღების ცენტრში. აღმოჩნდა, რომ სწორედ აპოპტოზური პროცესის დაინჰიბირება შეინიშნება კიბოს უჯრედებში, გადაგვარებულ უჯრედებში, ამით თვითონ აი ამ ტრანსფორმირებულ უჯრედებს გადარჩენის მეტი შანსი ეძლევა და უფრო მეტიც ისინი თერაპიული შოლებებიდანაც კი თავის დაღწევას ახერხებენ იმის გამო, რომ აპოპტოზური პროცესი არის დათრგუნული ამ უჯრედებში. ესე იგი BCL2 ოჯახის წევრები და ეს სწორედ ინჰიბიტორული აპოპტოზური ცილები გარკვეულ წილად ისე თავის თავზე იღებენ რეგულაციის რაღაცა წილს. მათი საშუალებით ხდება, ესე იგი ამ პროცესის დარეგულირება ცოცხალ ორგანიზმში. Თვითონ აპოპტოზის მაინჰიბირებელი ცილები რატო ექცევა ასევე მკვლევართა ყურადღების ცენტრში? აი რატოა აქცენტი, ფოკუსი გაკეთებული ამ ცილების ასეთ გაცხოველებული კვლევა-ძიებისათვის? Აღმოჩნდა, რომ ესე იგი ისინი განსაკუთრებით მაღალი კონცენტრაციით ექსპრესირდებიან ისევ აი ამ გადაგვარებულ კიბოს ტრანსფორმირებულ უჯრედებში, ავთვისებიან უჯრედებში და იცით თვითონ სხვადასხვა წარმოშობის კიბოს უჯრედებშიც უკვე ნანახია მათი ზეექსპრესია. ასე მაგალითად ეს იყო ფულტბის კიბო იქნება, მკერდის, ჰემატოლოგიური კიბოები თუ სხვა. Თვითონ აპოპტოზის მაინჰიბირებელი ცილის გენები პირველად აღმოაჩინეს ბაკულოვირუსით დაინფიცირებულ მწერების SF21 უჯრედში. იცით, აღმოჩნდა, რომ აი ამ ინჰიბიტორს შეეძლო აპოპტოზური პროცესის დაინჰიბირება აი ამ მოცემულ უჯრედებში. Ამდენად იცით, ის ესეთი საინტერესო გახდა უკვე კვლევისათვის. აღმოჩნდა, რომ მისი გენი არის 1.6 კილობეისი ზომით და აკოდირებს 31 კილოდალტონ ცილას, რომელსაც გააჩნია ასევე თუთიის თითების მსგავსი მოტივი. ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დამახასიათებელი თვისება აი ამ აპოპტოზის მაინჰიბირებელი ცილებისა. შემდგომი კვლევებით ნანახი იქნა ამ ოჯახის თითოეულ წარმომადგენელში სწორედ ბაკულოვირუსის მაინჰიბირებელი ცილის თანამიმდევრობები და სწორედ აი ეს ბირდომენებს უწოდებენ მას, რომელიც და ეს ბირდომენები მოთავსებულია ძირითადად ამ პოლიპეპტიდების N ბოლოზე. Ზოგიერთ ესე იგი იაპს ასევე აქვს რინგ თითების დომენი ცეკიდურა ბოლოზე. ეს არის სწორედ ის დომენი, რომელშიც აი ეს თუთის თითებია წარმოდგენილი. აი აქ მოცემულია ბირ დომენები და იცით ისინი დაახლოებით შედგება 70 ამინომჟავების ნაშთისაგან და უნდა ითქვას, რომ ესე იგი სხვადასხვა ინჰიბიტორის ბირ დომენები ერთმანეთისგან რა თქმა უნდა განსხვავდება, მაგრამ მათ აქვთ აი ეს დამახასიათებელი რამოდენიმე ამინომჟავების თანამიმდევრობა თითქმის ერთნაირი აქვს. აი აქ ეს სიცისტეინია, X ეს არის ნებისმიერი ამინომჟავა. აი თვითონ აი სწორედ ეს ნაწილი წითელი ისრით აღნიშნული არის თითქმის ერთნაირი სხვადასხვა ბირ დომენებში. Რაც შეეხება ესე იგი რინგ თითების დომენს, იგი მოთავსებულია C ბოლოზე, ის მისი F თუთიის ატომი დაკავშირებულია 3 ცისტეინსა და 1 ჰისტიდინთან, ხოლო მეორე ატომი თუთიისა დაკავშირებულია 4 ცისტეინთან. აი აქ ისევ ისრით წარმოდგენილია სწორედ ეს რინგ დომენები სხვადასხვა ინჰიბიტორული ცილისა და შავით აღნიშნულია სწორედ ის ამინომჟავური თანამიმდევრობები, რომლებიც თუთიასთან არიან დაკავშირებულები.
ზოგიერთი წევრი ამ აპოპტოზის მაინჰიბრებელი ცილების ზოგიერთი წევრი შეიცავს ასევე სხვა თანამიმდევრობებსაც, ასეთი არის მაგალითად კარდომენი, რომელიც არის კასპაზის აქტივობის შემზღუდავი დომენი. Ასევე ფოსფატის კულფი აქ არ არის წარმოდგენილი, თუმცა შემდგომ სლაიდზე მე თქვენ განახლებთ მას. Ubiquitinit კონიუგირებადი თანამიმდევრობა. Ესე იგი, მიუხედავად იმისა, რომ ესე იგი აპოპტოზის მაინჰიბრებელი ცილების ოჯახის ყოველ წარმომადგენელ ბირდომენის არსებობა არის აუცილებელი პირობა, იცით, შებრუნებითი პოსტულატი არ ამართლებს, კერძოდ ბირდომენის შემცველი ყველა ცილა არ არის აპოპტოზის ინჰიბიტორი. Ამდენად ბირდომენის არსებობა არის აუცილებელი, მაგრამ არასაკმარისი პირობა იმისათვის, რომ პოლიპეპტიდი ჩვენ მივიჩნიოთ აპოპტოზის მაინჰიბირებელ ცილად. Მოცემულ სურათზე წარმოდგენილია როგორც ძუძუმწოვრების, ასევე მწერების აპოპტოზის მაინჰიბირებელი ცილების სხვადასხვა წარმომადგენლები და ჩვენ ვხედავთ, რომ ისინი ერთმანეთისგან განსხვავდებიან როგორც ბირდომენების რიცხვით, ასევე სხვადასხვა თანამიმდევრობის არსებობა არ არსებობით. აი, ძალიან მნიშვნელოვანია, მინდა დავაკვირდეთ კიდევ ერთ მნიშვნელოვან თვისებას, რომ იცით, აი ამ ცილის თვითონ ერთი პოლიპეპტიდის მოლეკულის შიგნითაც კი სხვადასხვა კასპაზთან ურთიერთობისათვის მათ სხვადასხვა თანამიმდევრობა გააჩნიათ. აი მაგალითად ხედავთ, რომ აი ეს წითლით აღნიშნული არის კასპაზა 3-თან და კასპაზა 7-თან ურთიერთობის თანამიმდევრობა, ხოლო კასპაზა 9-თან ბირ-3 დომენის თანამიმდევრობით ურთიერთობს აი ეს მოცემული პოლიპეპტიდი. აი აქაც წარმოდგენილია ისევ სხვადასხვა ინჰიბიტორული ცილების სტრუქტურები. ეს არის ეს აპოპტოზური ცილის X დაკავშირებული ინჰიბიტორი, ეს არის ადამიანის აპოპტოზის მაინჰიბირებელი ცილა 1 და აპოპტოზის მაინჰიბირებელი ცილა 2. ეს არის ნეირონული აპოპტოზის მაინჰიბირებელი ცილა სურვივინი და ლივინი. აი რუხი ფერით აღნიშნულია სწორედ ეს ბირდომენები, მოლურჯო მოცისფრო ფერით აღნიშნულია კარდ დომენები, ხოლო აი ეს რინგ, ანუ თუთის თითების შემცველი დომენები, ეს მომწვანო ფერით არის აღნიშნული. თუ კი დავაკვირდებით აი აქ პირველ პოლიპებში, სწორედ უბიქვიტინირების თანამიმდევრობაც არის აქ აღნიშნული და ასევე ფოსფატის ყულფი. ჩვენ როდესაც ვახასიათებთ ზოგადად, იქ ვთქვით, რომ ზოგიერთი წარმოდგენილია სწორედ ასევე ფოსფატის ყულფის თანამიმდევრობა და სწორედ აი აქ არის ახლა წარმოდგენილი ეს თანამიმდევრობა. აპოპტოზის პროგრესის რეგულირებას თავისთავზე იღებენ აპოპტოზის მაინჰიბირებელი ცილები, აპოპტოზის მაინჰიბირებელი ცილების ანტაგონისტები თავისთავად ასევე ამ პროცესში ჩართული არიან კასპაზებით. იცით, თვითონ აპოპტოზის მაინჰიბირებელი ცილები თავიანთ ეფექტებს ავლენენ აპოპტოზის როგორც გარე, ასე შიდა გზებზე, კერძოდ ისინი სხვადასხვა, ვთქვათ, გარე და შიდა აპოპტოზური გზების სხვადასხვა საფეხურებზე მოქმედებენ და ახდენენ აპოპტოზური პროცესის ინჰიბირებას და ამასთანავე ძალიან მნიშვნელოვანი ასპექტია ასევე ენდოპლაზმური რეტიკულუმის სტრესით ინდუცირებული აპოპტოზური გზის ინჰიბირებასაც ახდენენ ისინი და აქ უკვე მოთამაშის როლში გვევლინება კასპაზა 2 და კასპაზა 9. თანამიმდევრობის კვლევებით ნანახია, რომ ესე იგი აპოპტოზის მაინჰიბირებელ ცილებს კასპაზების აქტივობის დაინჰიბირება შეუძლიათ როგორც უშუალოდ კასპაზთან ურთიერთქმედებით და მისი აქტიური ცენტრის შებოჭვით, ანუ მისი აქტივობის დაინჰიბირებით, ასევე შეიძლება ისინი დაუკავშირდნენ აი ამ მოცემული კასპაზის ეფექტორულ ცილას და მოახდინოს სწორედ იმ ეფექტორის შებოჭვა. კერძოდ სუბსტრატისაგან ესე იგი კასპაზისა და მისი სუბსტრატის ურთიერთკავშირს შეუშალონ ხელი. აი ფას კასპაზა 8-ით განპირობებულ აპოპტოზურ გზაში სწორედ ეს ინჰიბიტორები უკავშირდებიან კასპაზა 3-ს, ანუ სუბსტრატს უკავშირდებიან და არა ვთქვათ კასპაზა 8-ს. აქ ხდება უშუალოდ სუბსტრატის შებოჭვა. რაც შეეხება ესე იგი კასპაზების გააქტიურების მიტოქონდრიულ გზას, აქ იცით, შეიძლება ის უშუალოდ, აი ეს აპოპტოზის მაინჰიბირებელი ცილა უშუალოდ დაუკავშირდეს პროკასპაზა 9-ს
და ამით ხელი შეუშალოს აპოპტოსომის ჩამოყალიბებას, ხო? ასევე შეიძლება უშუალოდ დაუკავშირდეს კასპაზა 9-ს და მოახდინოს მისი შებოჭვა. Da, მესამე შემთხვევაა, რომ შეიძლება ეს აპოპტოზის მანჰიბრებელი ცილა ისე როგორც ვთქვა, გარე აპოპტოზური გზის შემთხვევაში იყოს, დაუკავშირდეს უშუალოდ კასპაზა 3-ს და მოახდინოს მისი აქტიობის შებოჭვა. XIAP არის ერთ-ერთი ყველაზე კარგად დახასიათებული ინჰიბიტორული ცილა. Ის 498 ამინომჟავური ნაშთიდან შედგება და მისი მოლეკულური მასა დაახლოებით 55 კილოდალტონია. Ის ყველაზე ძლიერი ენდოგენური ინჰიბიტორია. Მას აქვს, აი როგორც სურათზე ვხედავთ, სამი ბირდომენი. Თუმცა ეს ბირდომენები არაერთგვაროვანია თავიანთი ფუნქციით და ბირ ორი დომენისა და ბირ ერთ დომენ შორის არსებული თანამიმდევრობა და ასევე ბირ ორი დომენი გამოიყენება კასპაზა 3-ისა და კასპაზა 7-ის დასაკავშირებლად, ხოლო ბირ 3 დომენი კი გამოიყენება კასპაზა 9-ის დასაკავშირებლად. თუმცა კასპაზა 9-თან დაკავშირების დროს ასევე მონაწილეობას ღებულობს რინგ დომენი. Უნდა აღნიშნოს, რომ თვითონ როდესაც ბირ ორი დომენი უკავშირდება კასპაზა 3-ს ან კასპაზა 7-ს, ამ დროს, ესე იგი, სუბსტრატის დამაკავშირებელი ჯიბის ბლოკირებას ახდენს ის და ამდენად უკვე კასპაზას აღარ შეუძლია თავისი სუბსტრატის დაკავშირება. Ხოლო რაც შეეხება კასპაზა 9-ის აქტიურ საიტთან ფიზიკური დაკავშირების გარეშე, ბირ-3 დომენი, ესე იგი, წარმოქმნის ჰეტეროდიმერს, ესე იგი, ანუ მონომერულ კასპაზასთან და ამდენად კასპაზა დიმერიზაციას ვეღარ განიცდის და ის აი მონომერულ არააქტიურ ფორმაში ნარჩუნდება. ანუ აი ეს ბირ-3 დომენის საშუალებით, აი ეს აპოპტოზის მანჰიბრებელი ცილა ახდენს კასპაზა 9-ის შენარჩუნებას მონომერულ არააქტიურ ფორმაში. ენდოპლაზმური ბადის როლი განსაკუთრებით კრიტიკულია აპოპტოზის როგორც შიდა, ასე გარე გზაში. Სწორედ ენდოპლაზმური ბადის სტრესით გამოწვეული აპოპტოზური გზის დროს, ესე იგი, აპოპტოზის მაინჰიბირებელი ცილის სამიზნეს წარმოადგენენ კასპაზა 2 და კასპაზა 9. ეს კასპაზა 2, კასპაზა 9 ახდენენ კასპაზა 3-ისა და 7-ის გააქტივებას. მიუხედავად იმისა, რომ თქვათ აპოპტოზის მაინჰიბირებელ სხვადასხვა ცილებს შეუძლია 3, 7, კასპაზა 3, 7-ის და 9-ის დაკავშირება, აი სწორედ აი კასპაზა 2-თან უშუალო დაკავშირება შეუძლია აპოპტოზის მაინჰიბირებელის უჯრედული ცილა 2-ის ბირ ორ დომენს და მხოლოდ მას შეუძლია, აი IAP 2 ცილას შეუძლია მოახდინოს აი კასპაზა 2-ის ინჰიბირება. NAIP ეს არის ნეირონული აპოპტოზის მაინჰიბირებელი ცილა და ვიცით, მისი ანტიაპოპტოზური ფუნქცია ნანახია როგორც ინვივო, ისე ინვიტრო სისტემებში. ესე იგი, განხორციელებულია კასპაზა 3-ზე და კასპაზა 7-ზე ინჰიბიტორული ეფექტი მისთვის დამახასიათებელია, თუმცა გარდა ამისა NAIP ცილა შეუძლია მისი ბირ-3 დომენით ასევე ურთიერთობა დაამყაროს კასპაზა 9-თან, მხოლოდ ეს უკვე ATF დამოკიდებული პროცესია.